გამარჯობა. ეს გადაცემა უცხოსუნელია, მე მის საპონი არეკუთხილაიშვილი ვარ. მაშა ასე მეგობრებო, დადგა ის დღე, როდესაც მე გადავწყვიტე რომ თქვენთვის გავაკეთო ჩიხირთმა. ყველა საინტერესებს ბოზბაში თუ ჩიხირთმა, ამიტომ მე გვამჯობინე ჩიხირთმა და თქვენთვის მოამზადებ მას. მოკლედ დაგჭირდება კათამი, რომელსაც მე ტყავი გავაცალე, ნაჭრებად არ უნდა გავაკეთო, დაძენძილი ხორცით, ანუ დაჩილული ხორცით გავაკეთო, უნდა ჩიხირთმა ხახვი, მწვანილებს რაც შეიძლება, ну, აუცილებელია უნდა იყოს ქინძი და დანარჩენი უკვე გემოვნების თემა, როგორც მეგენებოთ, ლიმონი მაქვს ერთი ცალი, ნიორი, კვერცხი, ფქვილი, ქვაბი, სუნელებს რაც შეიძლება, ხმელი ქინძი და წითელი წიწაკა დაფქვეული. მოკლედ პირველი რაც უნდა გავაკეთოთ ეს ლამაზი კოკოკო უნდა მოვათავსოთ ქვაბში. მასთან აუცილებლად ორი თავი ხახვი დაუშვათ, რომ ბულიონი კონდეს გემრიელი. ესე ავავსოთ ახლა ეს წყლით და შემოვდგათ გასკურაზე. დაახლოებით 1 საათი დაჭირდება ქათამს, რომ კარგად მოიხარშოს, რომ აი ძვალს ხორცი ცილდებოდეს თავისუფლად. ესე საკმარისია. და სურნელოვანი შავი პილპილი, მეგობრებო. Ну, აი დაახლოებით 7-8 მარცვალი. ესეც გადაუშვათ აქ, რომ ბულიონი კონდეს ძალიან გემრიელი და სასიამოვნო არომატებით. მოკლედ, გადავდივართ შემდეგ ეტაპზე. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი, როდესაც უნდა ავთქვიფოთ კვერცხი, ძმარი და ასე შემდეგ. მოკლედ, ყველაფერს სამიმდეროვით აგიხსნით. კვერცხი, ანუ ქათამი არის საკმაოდ მოზრდილი და სამი ცალი კვერცხი დაგჭირდება. კარგად ავთქვიფოთ. ესე დაუმატოთ ახლა ფქვილი. ფქვილი დაახლოებით 40 გრამ. დედა რა. რა სიზუსტე იყო მოკლედ. კარგად უნდა ავთქვიფოთ, რომ ერთგვაროვანი მასა მივიღოთ. არ შემიძლია არ აღნიშნო ამინდები, მეგობრებო. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ზამთარი არ გვინახავს, არ ქონია სულ რაღაც, ну, რამდენი დღე იყო, ხო, რაღაცა ეს თოლჭყაპირო გვეწვია და გვესტუმრა ქალაქს 4-5 დღე. იცით ალბათ უკვე იცანით გარემო და სამზარეულო. ვარ განთიაჩი ამიკოსთან და გადაბიბინებული აქაურობა ფაქტიურად აპრილის 20-ია, ფანჯრები და რო ვიხედები. 20 თუ არა, ну, 18 ნახდათ. ეხლა ნახეთ რას ვაკეთებთ. უცხირეთ. ლიმონი. ნახევარ ლიმონი საკმარისია და არ უნდა გავჩერდეთ, უნდა ვთქვიფოთ, როდესაც ქათამი მოიხარშება და ამოვიღებთ ბულიონს, გაგრილებული ბულიონი უნდა გადმოვიტანოთ ამ ჯამში აუცილებლად. Ну, რა თქმა უნდა, აქ დაგჭირდება აუცილებლად ძმარი, მარტო ლიმონით ვერ შემოიფარგლებით აქ. მოკლედ, ველოდებით ახლა ქათმის ადუღებას, მოხარშვას და თანმიმდევრობით ეტაპობრივად თანდათან მოგიყვებით სად, რა და როგორ და რანაირად. მაშ ასე ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი კოკოკო მოიხარშა და ეხლა უნდა ამოვაბრძანოთ ცხელი აბაზანიდან. აი ესე. თავზე აღარ დავახურა, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება რომ ეს ბულიონი გაგრილდეს და ამასობაში მე შემიძლია ჩვენი ქათმის ხორცი დავჩილოთ, დავძენძოთ. პრინციპში არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ანუ არ არის აუცილებელი, რომ ასე მაინდამაინც დაჩილოთ უნდა ხორცი. ჩვეულებრივად შეგიძლია ნაჭრებად დაჭრათ და ისე მოათავსოთ წვნიანში. მე უბრალოდ რატომღაც ასე უფრო მომწონს. ერთი ნახო, აბა ერთი რა გემო აქ და გადასარევი ქათამია, სხვა შორის რო არ აღნიშნო არ შემიძლია. სხვა გადაცემაში შევეცდები, რომ მოვამზადო თქვენთვის ბოზბაში, აი ერთად გადავწყვიტოთ რომელი ბოზბაში თუ ჩიხირთმა. აი, როგორც ხედავთ, ქათამი გასუფთავებულია ძვლებისგან და გადავდივართ მომდევნო ეტაპზე. დაგჭირდება აუცილებლად ნიორი. ნიორი შეგიძლიათ დახეხოთ
შეგიძლიათ დასრისოთ და შეგიძლიათ დაჭრათ. მე მიყვარს დაჭრილი. ეს მეორე საკმარისია. ეხა მეგობრებო, აი ეს ჩვენი ბულიონი, რომელიც შეძლებს და გვარად გავაგრილეთ, აი უნდა გადმოვიტანოთ აქ. Ну აი დაახლოებით ორი ესეთი უზარმაზარი უშველებელი კოვზი. გავაგრძელოთ მორევა. ეხა აქ უნდა დავუმატოთ უკვე ეს ნიორი. ისე. და ძმარი, თეთრი ღვინის ძმარი, დაახლოებით, ნუ 30-35 მილილიტრი. აი ეს. ისე, მარილი აუცილებლად. კარგად გავხსნათ ეხა ეს ყველაფერი და ვუბრუნდებით გასქურას ისე. ოღონდ ამჯერად უკვე დავალცეთ ზე. გადმოვდგან და ნახე რას ვაკეთებთ. აი ეს მასა, ანუ კვერცხის და ძმრის მასა, ისე უნდა გადავიტანოთ ამ ბულიონში, რომ არ აგვეჭრას, ანუ ნელ-ნელა და თან არ უნდა გავაჭეროთ მორევის პროცესი, ანუ უნდა ურევდეთ კარგად. აი ეს. ეხა დაგჭირდება გარკვეული დრო იმისთვის, რომ ეს მასა წამოდუღდეს თავიდან. ვაიმე, როგორი არომატი და სუნი დაბზრიალდა სამზარეულოში. ნეტა გრძნობდეთ, მეგობრებო. ჩვენ შეგვიძლია უკვე რომ გადავიდეთ მწვანილის დაჭრაზე. აუცილებელია ქინძი და დანარჩენი უკვე სხვა მწვანილები თქვენი გემოვნებით, რაც გენებოთ, მეგობრებო. სხვას შორის ძალიან უხდება პიტნა, ოღონდ აი ესეთი კაი პიტნა, ცოცხალი ესეთი ქორფა კონები როა და ლამაზ-ლამაზი და დიდ-დიდი და გრძელ-გრძელი ფოთლები. აი პიტნაც მაგრად მოუხდება, ისე რომ შეგიძლიათ გაითვალისწინოთ, მეგობრებო. ცოტა ოხრახუშსაც დავაჭრი. რაც შეეხება სუნელებს, სუნელები აქ გვაქვს ხმელი ქინძი და დაფქოლი წითელი პილპილი. აქ ჩავყაროთ ეხა ჩვენ ცოტა ხმელი ქინძი და ცოტა წითელი პილპილი. კარგად ამოურიოთ, რომ გაიხსნას კარგად. ძალიან მიხარია, რომ გამომივიდა ძალიან ესეთი ერთგვაროვანი მას, ანუ არ არის აჭრილი, არა იჭრა კვერცხი ძმარში და ამ ცხელ ბულიონში, ანუ ყველაფერი გამოგვივიდა ისე, როგორც საჭიროა. უკვე შეგვიძლია, რომ აი ეს ჩვენი წინასწარ დაძენძილი, დაჩილული, რავი, როგორც გინდათ, ისე დავარქვათ ხორცი, ისევ ჩავაბრუნოთ ქვაბში და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი კერძი ზუსტად დავიწყებთ ამ ყველაფრის სერვირებას. სანამ წვანილს ჩაუშვებდე, აი ეს პატარ-პატარა საყვარელი ძეხვები მინდა აი ესე წვრილად დავჭრა, რომელსაც საკმაოდ ისეთი ინტენსიური შებოლილი არომატი და გემო აქვს და ფიქრობ თქვენც მოგეწონებათ, იმიტომ რომ აძლევს რაღაცა განსაკუთრებულ არომას და განსაკუთრებულ გემოს საბოლოო ჯამში კერძს. ესე. და წვანილიც დაუშვათ ბოლომდე. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ შეგიძლიათ არ დაჩილოთ ხორცი და ჩაულებრივად მოხარშული დედალი ნაჭრებად დაჭრათ და ისე ჩააწყოთ ბულიონში. ისრა დაგვჩენია, რომ დაველოდოთ ახლა ამის ადუღებას და შემდეგ დავაგემოვნებთ, რა თქმა უნდა. დაჯექი, შენ დაჯექი.
არ მიჯერებს, უბრალოდ უნდა რომ ვეფერო. მოკლედ, მეგობრებო, ნახოთ ახლა რა გამოვიდა საბოლოო ჯამში ჩვენი ჩიხირთმა. დაჯექია დედა რა გაოცებული მიყურებს და მონდომებული. აბა ნახოთ. ო აუ რა кайა? გაჭმევ შენს, გაჭმე, ნუ ნერვიულობ. მოკლედ, უნდა გამოგიტყდეთ, მეგობრებო, ასეთი ჩიხირთმა кайხანი არ გამოუსლია. ძალიან გემრიელია, გულწრფელად თუ ამბობდა. Ну, ეხა ჩიხირთმა ბახულს, ნაბახულსებზე და ერთი ჭიქა არყის გარეშე, ну, არ არის. თლაც სწორი ჭამა ამ კერძის. მოკლედ, გაგიმარჯოთ. ბედნიერები და ზრდელები ყოფილიყავით. სულ. მე კი მომდენო გადასემამდე გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, კარგად ბრძანდებოდეთ. აბა, უთხარი ნახვამდის. ნახვამდის. გაგიმარჯოთ.